2022 წელი ქართული MMA-ის ისტორიაში ყველაზე წარმატებული გამოდგა. უკვე 4 ქართველი ყავს ტოპ 10-ში და მთავარი მედროშე ქართული MMA-ის იყო რომან დოლიძე. წელი ჯერ დაკასთან გამარჯვებით დაიწყო, შემდეგ ფილჰოუსი დაამარცხა და ბოლოს ჯეკ ჰერმანსონი, რომელთან გამარჯვების შემდეგ უკვე მერვე ნომერია რეიტინგში. ვერსად ვერ წავა ჯეკ ჰერმანსონი! I can knock out people! I'm here at top 10 ranked 185er and welcome! რომანის საშობაოდ მშობლიურ ბათუმს ესტუმრა და ჩვენც რა თქმა უნდა მის სანახავად ბათუმში ჩამოვედით. აბა როგორ ხარ? როგორ მიზავრით? კარგად. გაგვიმართლა არა ამინში? თუ პირიქით? პირიქით, მე მგონი არ. ჩემი ამინდი არ არის დღეს, წვიმიანი ამინდი არაა ბათუმში, მაგრამ ტურისტებს უხარია. შენ ხარ ადამიანი, რომელსაც შეუძლია პრინციპში ნებისმიერ ადგილას ცხოვრობდეს, სადაც მოისურვებს. მაგრამ მაინც ირჩევ ბათუმს. რატომ? ალბათ ჩემი ისტორია, რაც ჩემს ოჯახს შეეხება, ჩემს ასე ვთქვათ, გვარს, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და რა თქმა უნდა, როდესაც სადღაც სხვაგან მივდივარ, მაინც აქეთ მიზავს ყველაფერი და სულ ვცდილობ, რომ თავისუფალი დრო, როდესაც მაქვს საქართველოში, ბათუმში გავატარო. საქართველო მიყვარს, მაგრამ რა თქმა უნდა, ბათუმის განსაკუთრებულად მიყვარს. სკოლაში აქ სწავლობდი, ხო? დიახ, ბათუმში. სასულიერო გიმნაზიაში ვსწავლობდი და შემდეგ გიმნაზია 21 საუკუნეში. ბავშვობიდან სპორტშიც ვიყავი, ერთ-ერთი ნაწილი იყო, ასე ვთქვათ, რომ ყოფილიყავი დატვირთული სპორტი, დამატებითი გაკვეთილები და ასე. საბოლოო ჯამში მაინც პირველი შენი, ასე ვთქვათ, პროფესიონალური სპორტი იყო ფეხბურთი. დიახ, 8 წელი ფეხბურთი ვიყავი დაკავებული. მეკარე იყავი. დიახ, კარში ვიდექი, კარებს ვიცავდი. როგორც წესი, მეკარეები ხშირად თავიდან მეკარეები არ არიან ხოლმე, მერედგებიან კარში. შენ შემთხვევაში როგორ იყო? ჩემ შემთხვევაში სანამ მივიდოდი კონკრეტულად სავარჯიშოდ, ეზოში ვთამაშობდი, ძალიან უხეში მოთამაშე ვიყავი და ყველა ცდილობდა რომ კარში ვყოფილიყავ. ანუ ეგრევე ხელთათმანებით მიხვედი. როდესაც მივედი სავარჯიშოდ, უკვე მეკარე ვიყავი, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბებული. მენტალურად მინდა. გიჩუბია? სტადიონი. კი, იყოს, ასეთი ექსცესები მომხდარა ჩემს ისტორიაში. წითელი ბარათიც გექნება. კი, წითელი ბარათი მივიღე ზუსტად იმიტომ, რომ ჩემს თანაგუნდელზე მწეს წითელი. როდესაც ფეხბურთს თამაშობ და მეკარე ხარ, დამოკიდებული ხარ მთელი გუნდის თამაშზე. და შერეულთა ბრძოლებში შენს, ასე ვთქვათ, თუ კარგად გამოდიხარ, შენი ბრალია, თუ ცუდად გამოდიხარ, ის შენი ბრალია. და ამიტომ ეს უფრო მომეწონა რა, უფრო თავისუფლად, უფრო კარგად ვიგრძენი თავი კონკრეტულ ამ სპორტის მიმართულებებში. ფეხბურთის შემდეგ გადავწყვიტე სასწავლებლად წასვლა. იმ მომენტში ავრჩიე ოდესა, ძალიან წააგავდა ბათუმს და ეს იყო თავისი არჩევნის, ასე ვთქვათ, გადამწყვეტი ნიუანსი. და პირველი განათლება იყო გემშენებელი ინჟინერი. მთელი ბავშვობა სპორტში ვიყავი, ამიტომ არ შემეძლო და ვერ ხედავ ჩემ თავს სპორტის გარეშე. იმ დროს ვუყურებდი მახსოვს პრაიდს. სადაც ის იყო, რომ არ ვიცოდი, რომ პრაიდი აღარ არსებობს. მაგრამ იმდენად საერთოდ არ ვიყავ ამ სპორტში, რომ ვუყურებდი ვიდეოებს, მეგონა რომ მაინც ეს სპორტი კიდევ არსებობს. და იყო ფედორ ემილიანენკო, რომელიც ვარსკვლავი იყო მაშინ ჩანაწერებში და მირკო კროკოპიც საერთოდ. და ნახე, რომ ფედორ ემილიანენკო არის საბრძოლო სამბოს, ასე ვთქვათ, სპორტსმენი. და დავიწყე მოძებნა ამ საბრძოლო სამბოს. მივედი დავიწყე ვარჯიში და აღმოჩნდა, რომ პრაიდს არ წააგავს საერთოდ. სხვა სპორტია. სხვა სპორტია. და ჩემი მეგობარი დადიოდა სერგეი, ახაც ძალიან ახლოს ვარ მასთან. და პირველი ჯიუ-ჯიტსუ სპორტსმენი იყო საერთოდ უკრაინაში. და კუთხეში დავიწყეთ მასთან ერთად ვარჯიში. იმიტომ რომ მას კიმანო ჰქონდა ის, რა თქმა უნდა, მან ბრაზილიური ჯიუ-ჯიტსუ გააგრძელა, მე კიმანო არ მქონდა, გავხდი გრეპლერი. სიტყვა ამ სიტყვის არც ვიცოდი რას ნიშნავს ეს სიტყვა. მან პირველად წავედი შეჯიბრებაზე ძალიან სწრაფად გავიმარჯვე და ამის შემდეგ ძალიან მოკლე დროში მივაღწიე მსოფლიო, ევროპა, აზია და დიდი ტურნირები. ჩემი დარბაზის გავხსენი, მოსწავლეებიც მყავდა და სადღაც 6 წელში მივიღე შემოთავაზება WWF-ის ორგანიზაციის, რომ მათთან დამეწყო
გამოსვლა. რა თქმა უნდა, დავწონე და მაინც გადავწყვიტე, რომ მომესინჯა, შეიძლება რამე გამოვიდეს. ყავდა ერთი ფრანგი ბიჭი, 3-0 იყო მომენტისთვის. და მისთვის ეძებდნენ სპორტსმენს იმისათვის, რომ უკრაინაში სახელი მოეხვეჭა. არ ვიცი რატო ამერჩიეს მე, მაგრამ მე მგონი 55 თუ არ ვიცი ზუსტად რა დრო დამჭირდა. ნოკდაუნში. ცენაკლები მახსოვს ზუსტად. მოვიგე. სასაცილო ის იყო, რომ ამ ბრძოლაში იმდენად გრეპლერი ვიყავ, იმდენად მოჭიდავ ვიყავ. არ ველოდი რომ რა ეპიზოდსაც ნოკდაუნის მერე რომ ფეხზე წავედი, ისმა ძალიან სასაცილო მომენტი იყო. ვინმეს თუ კითხე ისე, მაინც გასაგებია გრეპლინგია, მაგრამ გრეპლინგში სახეში ხელი არ ხვდება. საერთოდ არ ვუყურებდი MMA-ს, საერთოდ აღარ ვუყურებდი და ვფიქრობდი, რომ ეს როგორი სპორტია, ერთმანეთს ურტყამენ და ასე შემდეგ. ესე გრეპლინგზეც რო ვფიქრობ, კამასუტრას გავს. რო დაფიქრდი. მაგრამ საერთოდ ვინც არ იცის შედარება გრეპლინგი. მეც გრეპლერი ვარ, მე ალბათ ადვილად ვიტყვი ამას. მაგრამ ასე მოხდა, რომ რა თქმა უნდა MMA უფრო მიმიზიდა, უფრო მეტი შესაძლებლობები მომცა, გზები გამიხსნა. საერთოდ ადვილად ფეთქებადი ვიყავი. ალბათ ახლაც ადვილად ფეთქებადი ვარ. კომაგები ხშირად გადარებენ ზღვას შენი საბრძოლო სტილიდან გამომდინარე. შენ ამდენად ხედავ ამ მსგავსებას. საინტერესო, არასდროს არ გამიგია. ვცდილობ შევეცდები მოვიძიო რაიმე ინფორმაცია და მაინტერესა ახლა. რატო ერთი კარგი დარტყმა, როცა გადის ხოლმე მეტოქისგან, რო ღელდები. ვიცვლებ კი. ნამდვილად ეს ფეთქებადი ხასიათი ხშირად ვამბობ, რომ აი, როდესაც შემდეგ ბრძოლას ვუყურებ, მიკვირს, რომ აი ცხოვრებაში ცოტა იმედი მაქვს მე სხვა ადამიანებად და ბრძოლაში ისეთი აგრესიული რაღაც ისეთ თითქოს ეს დაბეჭდება მაქვს, რომ ომში მივდივარ, არ ვიცი როგორ ახსნა. ბრძოლის წინ ვერ ვიტყვი ამას. რომ ოქტაგონში როდესაც შევდივარ, ბრძოლა იწყება, აი მაშინ რაღაც იცვლება ჩემში. მშობლებისთვის სპორტი საერთოდ იყო როგორც ჩემი ჯანმრთელი ცხოვრების წესის საშუალება, ასე ვთქვათ. მაგრამ რამოდენიმე წლის უკან მახსოვს, როდესაც დედა ჩვენთან მოვიდნენ სახლში, მამაჩემი რა თქმა უნდა საუბრობდა როგორ უხარია, რომ ვიმარჯვებდა ამ შემდეგ და დედაჩემ შეეკითხეს თუ როგორ უყურებს ის ამ ყველაფერზე თუ უხარია რომ შვილი ასეთ მიღწევებს აღწევს სპორტში და ასე შემდეგ. და ჩემის პასუხი იყო ასეთი. დიდი იმედი მაქვს რომ რომა ერთ დღეს დაიწყებს თავისი ჭკუის გამოყენებას და არა კუნთებისო იმისათვის რომ ცხოვრებაში ჯამაგირი მიიღოს. და სპორტსმენი რომან დოლიძე ახერხებს რომ იყოს ბიზნესმენი რომან დოლიძეც. გასაკვირია რომ საკმაოდ კარგად გამოდის. მე ძალიან სკეპტიკურად ვუყურებდი, არ მეგონა რომ ადვილი იქნებოდა მართლა, იმიტომ რომ ყოველდღიურად მაინც მიწევს მონაწილეობის მიღება, მაინც ვღებულობ რეზულტატებს თუ რა ხდება, რა ცვლილებებია, რეზულტატები როგორია დღის ფინანსური და ასე შემდეგ და ძალიან კარგად მიდის, ვითარდება და დიდი ზრდა გვაქვს. იმედი მაქვს, რომ ჩემთანაც მოვხვდებით და იქ უფრო ცლად ვისაუბრებთ. საშენო ამინდიც მოვიდა. დღეს კარგი ამინდია, ჩემი ამინდია, ბათუმის ამინდია. ცოტა დავსველდებით, მაგრამ ეგ არაფერი. კარგი, ეხლა შევიდეთ მაღაზიაში, ძალიან დავსველდით. კარგი ამინდია, სხვა. კარგი ამინდია, ბათუმური. როგორ ახარ? გამარჯობა. მომზანდი. კონკრეტულად ზანდი. თქვენ როგორ ხართ? არ არის ეს, კარგი. მერხალობა. მომზანდი. გამარჯობა. როგორ ბრძანდებით? გამარჯობა. დავაგემოვნებ დღეს თქვენს ნახელობას. აუცილებლად ბიჭებს გავასინჯინო. თავიდან მაღაზია მუშაობდა მხოლოდ. სულ მინდა და მაინტერესებს, რომ სულ ახალი რაღაც კონდეს. წინათ ჩამოსვლა და დაკასის ბრძოლის შემდეგ დაემატა საცხობი. ძალიან კარგი. დაკას დიდი მადლობა. მადლობა დაკას. და შორის ძალიან კარგი ბიჭია. ძალიან კარგი ბიჭია. ახლა ვსაუბრობთ. ძალიან კარგი ძმაც ყავს. იმედი მაქვს კარიერა გამოუსწორდება. სულ ვამბობდი რომ უნდა დავიწყო საქმიანობა იმისათვის რომ შეცდომები დაუშვა, რათა მალე გამოვასწორო. რაც უფრო გვიან დაიწყე, მით უფრო გვიან დაუშვებ ამ შეცდომებს, ალბათ უფრო ძნელია მათი გამოსწორება. WWF-ის კამარი. დიახ. დაიცავი ხო ეს კამარი? ორჯერ ხო თუ ორცები? ორჯერ. არა, ერთხელ მოვიგე, ერთხელ დავიცავ. პასტერნაკთან იყო. მიშელ პასტერნაკი და ედერ ბამბუ დე სოუზა. მასთან გავიმარჯვეთ. ეგ ორი ბრძოლა იყო ის, სადაც ყველაზე მეტად გამოჩნდა შენი ტალანტი. შესაძლებლობები. ხო, უნარები. Georgian Power. ზუსტად. და ჭადრაკი, ასევე ჭადრაკი დავინახე. გიყვარს ჭადრაკის თამაში?
ალბათ ამ ოთახს უფრო მისთვის ვიყენებ, რომ ჭადრაკი ვითამაშობა და ნამდვილად ძალიან ხშირად ვთამაშობ. ჩესკომზე თამაშობ, ხო ისე? ჩესკომ, როდესაც ჩესკომ საინტერესო იმით არის, რომ ქულებია რა და გაინტერესებს რომ მოიმატო. ვიცი რომ შენ საკმაოდ მაღალი ქულა გაქვს და არც ისე, მაგრამ მეც მიყვარს ხო ჭადრაკის თამაში და ვითამაშოთ რა. თამაშობ რა. რომან დოლიძე ჩხუბით რა აზრი აქვს, ვერ გეჩხუბები და ჭადრაკი მაინც ვითამაშოთ. მოусინჯოთ. ისე რას ფიქრობ იმასთან დაკავშირებით, რომ მებრძოლები ძირითადად მეორე საქმეს ყოველთვის პოულობენ, იმიტომ რომ ფინანსურად არ ყოფნით მხოლოდ MMA. თუ ვილაპარაკებთ, აი ახლა მაგალითად ჩემს მდგომარეობა სპორტში, კონკრეტულად დღესდღეობით არ მჭირდება დიდად, ასე ვთქვათ, რაიმე სხვა საქმე და ბიზნესში ვიყო. მაგრამ სამომავლოდ, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია და როგორც მოგითხარით, თუ ყველა საქმეს შესწავლა სჭირდება და ყველა საქმეს აქვს თავისი ეტაპები, გასავლელი ეტაპები. მე მაგალითად ბიზნესი ვერ ვიტყვი, რომ ძალიან ძლიერი ვარ, ან ვიყავი, ვიცოდი, რომ ბევრი რაიმე მქონდა სასწავლელი და გასავლელი, ამიტომ მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის აი ამ ეტაპების გასვლა და რაც შეიძლება ადრე. პროტესტი მაგალითად ჯონ ჯონსს აქვს არაპირებს დაბრუნებას სპორტში, იქამდე სანამ იმ თანხებს არ შესთავაზებენ, რაც მას სურს, ამ პროტესტს შენ არ ეთანხმები. შეიძლება ჯონ ჯონსს აქვს ამის უფლება, იმიტომ რომ ის ჯონ ჯონსია და რეალურად თუ ვისაუბრებ, დიდი ალბათობით უბრალოდ მეტის ჯამაგირი უნდა და ეს არის და ეს მეტი არაფერი. დაველოდებით ნახოთ. მე ვფიქრობ, რომ ჯონსი მაინც დაბრუნდება და ემზადება ამ დაბრუნებისთვის. სად ხედავ შენს თავს რომან 10 წლის შემდეგ? პროგნოზირება ჩემი ცხოვრების ჩემთვის ძალიან ძნელია. რო იცოდეთ, რამდენჯერ შეიცვალა ჩემი კარიერა, ჩემი ცხოვრება, საერთოდ საქმიანობა, რასაც უდგები, ნამდვილად მე აი ესეც რო ავიღოთ 5 თვის უკან, ალბათ ვერავინ ვფიქრებდა, რომ დღესდღეობით მე 10 მერვე ადგილზე ვიქნებოდი საუკეთესო შორის, ამიტომ არასდროს არ უგეგმავ, მაგრამ ნამდვილად ვიცი, რომ რასაც არ უნდა ვაკეთებდე, მაქსიმალურად უნდა ვიყო წარმატებული იმ საქმიანობაში და ეს არის ჩემი მთავარი მიზანი. რომა, შენი აზრით რა აკლია ქართულ MMA-ს იმისთვის, რომ იყოს იმაზე წარმატებული, ვიდრე ახლა არის? ამას იმიტომ გეკითხები, რომ თუნდაც შენ ვერ ვიტყვით, რომ შენ ხარ ქართული MMA-ს პროდუქტი. ქართულ MMA-ს არ შეუქმნი ხარ შენ, რომან დოლიძე, მებრძოლი ჩამოყალიბდა უკრაინაში. ყველას თითქოს სჭირდება სამშობლოს დატოვება იმისთვის, რომ უფრო დიდ, ასე ვთქვათ, უფრო დიდ სიმაღლეზე ავიდეს. პირველ რიგში ამ ეტაპზე ვფიქრობ ჭირდება დრო. ინფრასტრუქტურა ნელ-ნელა შენდება, იცვლება. რა თქმა უნდა, იდეალური არ არის, მაგრამ უნდა ვთქვათ, რომ დიდი ცვლილებები არის და ხდება. და მხოლოდ დროის ფაქტორია, როდის ასე ვთქვათ, წარმოაჩენენ ქართველი სპორტსმენები თავს უმაღლეს დონეზე და დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი დრო ამაში არ დაჭირდება. ფრე არ გაწყობს ხო რომან? რატომაც არა, შეგვიძლია შევთანხმდეთ ფრეზე? შენ იყოს ფრე. კარგი. მაგარი წაგებული გქონს. აი ერთი წუთი. აი ამის მე რასაკეთებ? ჯერ მოვკლავ აი ამას. გაიკეთებ შახს. კი ბატონო. მერე წახვა. ოკეი? მერე გაიკეთებ შახს. მერე უნდა ან დაბრუნდი აქ, ან უნდა მომიკლამას, მოგიკლავ და კი ბატონო. კი ბატონო. ასე ისე შეიძლება. წლის საუკეთესო სპორტსმენი ჯილდოვდება რომან დოლიძე.
რომან ისე სად ვარჯიშობ ხოლმე ბათუმში, გარდა დარბაზისა? ბათუმში ძალიან კარგი დარბაზია, რომელიც სულმე მეხმარება. ბათუმის ბოქის აკადემია. ვიცი, ჩემი მოსწავლე ასწავლის ხვიჩა ქორიძე და საერთოდ ძალიან კარგი სკოლა აქვთ. ჩამოყავთ სხვადასხვა მწვრთნელები, ბოქსის მწვრთნელები, კრივის მწვრთნელები ჩამოყავთ. ვიცი, ძალიან მალე ვითარდებიან, დღესაც მივიყავი მისული. სულ ახალი ინოვაციები აქვთ. საღამოსაც ვაპირებ მისვლას. ეხლა სად მივდივარ დავარჯიშოთ? ახლა წავალ ზღვისპირას, ჩვეულებრივ გავხურდებით და მოთელვით ვარჯიშს გავაკეთებ. ბევრჯერ გაგვიგია, რომ საქართველოში არ არის საკმარისი პირობები მომზადებისთვის, ამაზე სპორტსმენებიც საუბრობენ, მწვრთნელებიც საუბრობენ. რამდენად რეალურია, შეიძლება სრული კემპისთვის არ არის, მაგრამ თუნდაც იგივე გრეპლინგის კუთხით, ჭიდაობის კუთხით რო გაიაროს, ამდენი მაღალი დონის სპორტსმენი ყავს აქ ქვეყანაში. საერთოდ ქართული ჭიდაობის ისტორია ძალიან დიდია და მე არ ვიცი როგორ შეიძლება რომ ითქვას, რომ ჭიდაობაში არ შეიძლება რომ მომზადოს საქართველოს. ჩემთვის მაგალითად იდეალური ვარიანტი იქნებოდა აი ასე ახლო პერიოდში რომ მქონდა ბრძოლა, მაგალითად რაღაც პერიოდი მომზადების აქ ყოფილიყავი და ჭიდაობაზე წავსულიყავი, მაგრამ სამწუხაროდ ძალიან ცოტა დრო მაქვს მოსამზადებლად და ვერ ვახერხებ. დარწმუნებული ვარ, არანაირი პრობლემას არ შეადგენს საქართველოში რომ ივარჯიშო სპორტსმენმა და მაგალითად იასპარეზოს ამერიკაში. ჯონ დანაჰერიას არის ლეგენდარული მწვრთნელი, მას აქვს ნათქვამი, რომ ჯიუ-ჯიტსუ იყოფა 4 ნაბიჯად, 4 ნაბიჯიანი სპორტია. პირველი ნაბიჯი არის მეტოქის მიწაზე გადაყვანა, მეორე ნაბიჯი რომ გაცდემის ფეხებს, მესამე ნაბიჯი აიღო მაქსიმალურად დომინანტური პოზიცია, ეს იქნება მაუნთი ან ზურგიდან მაუნთი და მეოთხე არის მუშაობ უკვე საბმიშენზე. ლეგლოკერების შემთხვევაში თითქოს ეს ყველაფერი ასე არ მიდის. თითქოს ლეგლოკერი პირველ 3 ნაბიჯს ახტება. შენ როგორ აღმოჩნდი, რომ ეს შენთვის ასე ვთქვათ კლასიკური გზა არ აირჩიე და პირდაპირ ასე ვთქვათ ფეხზე დაიწყე მუშაობა. რამ განაპირობა? აი ასე კუთხიდან არ ვუყურებდი, მეც უბრალოდ ვაკეთებდი და ვცდილობდი მესწავლა და მემუშავა იმაზე, რაც ჩემთვის გამოსადეგი და ეფექტური იყო კონკრეტულად ჭიდაობისთვის. აი ისიც პრობლემა იყო, არა მხოლოდ MMA-ში, ახლა რომ ამბობთ რომ მწვრთნელი არ ყავს. მაშინ ხო საერთოდ მწვრთნელის გარეშე ვარჯიშობდი, იმიტომ რომ ჩემი გუნდი მყავდა, ჩემი კლუბი მქონდა და ჩემს ბიჭებთან ერთად ვარჯიშობდი და მათთან ერთად გავდიოდი მთელ მომზადებას მწვრთნელის გარეშე საერთოდ, იმიტომ რომ მე ვიყავი მათი მწვრთნელი, თვითონ მასთან ერთად ვარჯიშობდი და ასე შემდეგ. ამიტომ სწორი გზები მე ვფიქრობ არ მქონდა გავლილი და აი რაც შეეხება როგორ მივედი, შეკითხვა რაც დამისვით. ხა. ამ კინეოლებამდე. აი ზუსტად ის არის რომ ჩემი ჭიდაობა ძალიან ხშირად იცვლებოდა. თავიდან ვაკეთებდი გილიოტინა ქვია ასე ილეთია, მახრჩობელი ილეთია, სულ მას ამილეთებს ვაკეთებდი. ესეც გარდიდან მსრულდება. არა, სხვა შორის დგომში ვიღებდი და შემდეგ დგომიდან ჩავდიოდი. შემდეგ დავიწყე მუხზე ვაკეთებდი მტკივნეულებს და ახლა კონკრეტულად ყველაფერს ვაკეთებ ფეხზე, მაგრამ თუ საჭიროა სხვა ილეთებით შემიძლია. ეს ბოლოს ჰერმანსონი ვერ მივხვდი საერთოდ როგორ გამოვიდა მტკივნეული მახრჩობელელით და სამკუთხედიდან, მაგრამ ხედავთ შემიძლია ხოდა. მინდა კითხო ისლამ მახაჩევთან და დენიელ კორმიესთან დაკავშირებით. შეიძლება შენც ნახე ის ინტერნეტში ეს. მახაჩევი და კორმიე ელაპარაკობდნენ ერთ-ერთ კორმიეს პოდკასტში თუ სწორად მახსოვს და მახაჩევმა უთხრა რომ ძალიან ბევრია UFC-ში ისეთი შავი კამარი, რომელსაც რატომ აქვს საერთოდ შავი კამარი ვერ ხვდები. ეთანხმები? არა, არ შეიძლება ასე თქმა, რატომ აქვს. მე ვფიქრობ, რომ შავი კამარი არ არის იმის მაჩვენებელი თუ რა სიძლიერის ჭიდაობა გაქვს. ზოგი შავ კამარს ღებულობს დროთა განმავლობაში. ზოგი უბრალოდ იმიტომ რომ ბეჯითად დადის ვარჯიშებზე და ასე შემდეგ. მე შავ კამარს არ ვუდგები და ჩემთვის არ არის იმის მაჩვენებელი, რომ ეს ადამიანი არის ძალიან კარგი მოჭიდაო. ვილაპარაკეთ ამდენი ბათუმზე, ზღვაზე, მაგრამ შენ გიყვარს მთა, რატომ? ვერ ვიტყვი რომ მიყვარს მთა, უბრალოდ მიყვარს ბუნება პირველ რიგში.
და ეს არის ჩემთვის ყველაზე მთავარი, აი ბუნებაში ყოფნა, განმარტოვება, მხრივ რომ უბრალოდ კომფორტის ზონაა ჩემთვის. ან ყველაზე უფრო სწორად ვთქვათ, კომფორტის ზონიდან გასვლა უფრო მიყვარს, რაღაც სირთულეები, თოვლი, წვიმა და ასე შემდეგ. ერთადერთი მებრძოლი ხარ, რომელიც სამჯერ იყო ზედიზედ, ასე ვთქვათ, ანდერდოგი, სიტყვა რო ვიხმაროთ, მაგრამ სამი ბრძოლა მოიგო წელს. ხო არ არის ამ ანდერდოგობის მიზეზი ის ფაქტი, რომ მაგ ცდილობ რაღაც შორს იყო, მხოლოდ შენი საქმე გააკეთო და გამოერიდო ყველაფერს. არც უყურებ პრინციპში ვის რა ასე ვთქვათ, რა კოეფიციენტები აქვს. ჩემთვის სულ ერთია, ჩემს საქმეს ვაკეთებ, მჯერა ჩემი თავის, დარწმუნებული ვარ და მთავარი არის ჩემთვის, რომ შევძლო ვაჩვენო ის რისთვისაც ვემზადებოდი, ამდენი შრომა და ჯაფა. ჩავდი ამ ყველაფერში და მეტი არაფერი პრინციპში, გავდივარ, ბრძოლაა და ყველა ბრძოლა მნიშვნელოვანია. უკვე ტოპ-10-ში ხარ. მერვე პოზიცია გიკავია და შესაძლოა უფრო აქტიურადაც მოგიწიოს ბრძოლამდეც, რომ გამოჩნდე ივენტზე, ეს სჭირდება როგორც იცი ბრძოლას. ამ კუთხით ამდენად ფიქრობ, რომ გეყოფა დრო, მომზადება, ასევე დასწრება, მარკეტინგულადაც სწორი იქნება. თუ ამ მომზადებაზე ვისაუბრებთ, უბრალოდ ფიზიკურად არ მექნება შესაძლებლობა, რომ დავესწრებ, იმიტომ რომ მომზადებას ვაპირებ პირველი ეტაპი მინდა ტაილანდში გავიარო და მეორე ეტაპი სადმე ევროპაში, ჩვენთან ახლოს, ამიტომ ვფიქრობ არ მომიწევს და არ მექნება ეს დილემა გადასაწყვეტი მივიდე თუ არა. რა თქმა უნდა, აი ამერიკაში რო ყოფილიყავი, მომიწევდა ალბათ. ანუ იწყებ ტაილანდით მომზადებას. დიახ, პირველი ეტაპი მინდა გავიარო ტაილანდში და შემდეგ კონკრეტულად არ ვიცი, მაგრამ აი მოვძებნი ისეთ ადგილს, სადაც მეყოლება სპარინგ პარტნიორები, რათა კონკრეტულად ამ ბრძოლისთვის მოვემზადო. მარვინ ვეტორის დამარცხების შემთხვევაში ხდები მეოთხე ნომერი. რა იქნება შენი შემდეგი ნაბიჯი? ვფიქრობ, რომ შემდეგი ნაბიჯი ლოგიკურად თუ ვიაზროვნებთ, იქნება ტიტულზე კამარზე ბრძოლა. და საკმაოდ რეალისტურია, იმიტომ რომ ერთმანეთს ყველა შეხვდა და საინტერესო უნდა გამოვიდეს ჩემი და ჩემპიონის ბრძოლა. ისე თუ შენზე იქნება დამოკიდებული ეს თეორიულად რომ დავუშვათ ესეთი რამ, რომელი გირჩევნია, ალექს პერეირა თუ ისრაელ ადესანია? სულ ერთია, ორივე ერთი სტილის სპორტსმენია. ძალიან საშუალო დონის ჭიდაობა აქვთ, ასე თუ სუბუქად თუ ვიტყვი. მიზანი არის ჩემპიონობა თუ მიზანია განვითარება და ჩემპიონობა თავისით მოვა? ჩემი სტანდარტული ფრაზა არის, ცუდია ის ჯარისკაცი, რომელიც გენერლობას არ ცდილობს. რა თქმა უნდა, ჩემპიონობა და ჩემპიონობას მოყვება განვითარება. რამდენად მნიშვნელოვანია სპორტში გამართლების ფაქტორი? ყველგან საჭიროა გამართლება და უფრო სწორად თუ ვიტყვით, ალბათ სწორი დროის ფაქტორი. აი დროულად თუ მოვა ყველაფერი, როგორც ჯეკ ჰერმანსონთან მოხდა. ვინ არის ადამიანი, რომელსაც შეიძლება ჰკითხო, რომელ ბრძოლას დათანხმდე ან არ დათანხმდე, თუ ყავს ასეთი? ასეთი ადამიანი არ არსებობს და არც ჩემ თავსაც არ ვეკითხები. ჯერ არ ყოფილა ესეთი სიტუაცია, რომ ოპონენტი შემომთავაზეს და მე საერთოდ ყოყმანით მაინც დამეწყო. ბავშვობაში მაინც თუ იყო ადამიანი, ვისაც უჯერებდი. მშობლები ძალიან დიდი გავლენა ჰქონდათ და ჩემი ბაბუას ჰქონდა ძალიან დიდი გავლენა ჩემზე. დღემდეც სამწუხაროდ აღარ არის ჩვენთან, მაგრამ დღემდეც ასე ვთქვათ, ვცდილობ აი ისე ვიცხოვრო და სულ ვფიქრობ, აი ბაბუა ჩემი რა სიტყვა და ამა თუ იმ საკითხზე და გადაწყვეტილებები ისე მივიღო. მინდა რომ წარმატება გისურვო შენი მომავალი ბრძოლის წინ. გისურვო ისევ უკვე ტრადიციული გამარჯვება. ჩიტო გურიტო და გამარჯვებული დაბრუნება კიდევ ერთხელ სამშობლოში და იმედია შემდეგი ახალი წლისთვის უკვე ძალიან შემდეგი არა, დიახ, შემდეგი ახალი წლის. ძალიან კარგი იდეა შევეცდები შევასწავლო. მინდა რომ მოვეფერო ჩვენს ქართულ გულშემატკივარს. აი ნამდვილად იგრძნობა ეს სითბო, სიყვარული. როდესაც ჩამოდივარ საქართველოში, თავს გვძნობ აი იმ ადგილას, სადაც მინდა ვიყო. და არასდროს არ მიფიქრია, რომ აი სადღაც დავრჩე, აი სადღაც სხვაგან გავატარო ახალი წელი, ან გავატარო ის თავისუფალი დრო, რომელიც მაქვს ბრძოლებს გარეთ, მაგალითად ბრძოლა ჩავატარე და დრო მაქვს. სულ საქართველოში ბრუნდები და პირველ რიგში ეს ჩვენი ხალხის დამსახურებაა. ძალიან დიდი მადლობა ჩვენს ერს და ძალიან მინდა რომ ჩვენ ერთად ვიყოთ, ძლიერები ვიყოთ და წინ ვიაროთ ერთიანი საქართველოს.
დაიხ. დაიხარე რომ